Un nouveau service national. ახალი ეროვნული სამსახური მომავალი წლის ზაფხულიდან ეტაპობრივად ამოქმედდება. მას სამი საკვანძო მიზანი აქვს: გავაძლიეროთ კავშირი ჩვენს ერსა და ჯარს შორის, გავზარდოთ ჩვენი ეროვნული მედეგობა და მოვახდინოთ ჩვენი ახალგაზრდების კონსოლიდირება მათი გაწვრთნით. ვერ დავბრუნდებით სამხედრო სამსახურში გაწვევების დროში, მაგრამ მობილიზაცია გვჭირდება. ერის მობილიზაცია, რათა თავდაცვა შეუძლოთ. არა რომელიმე კონკრეტული მტრის წინააღმდეგ, არამედ იმისათვის, რომ ვიყოთ მზად და გვცემდნენ პატივს. ეროვნული სამსახური განკუთვნილი იქნება ახალგაზრდებისთვის, ფრანგი ქალებისა და კაცებისთვის, რომლებიც გამოთქვავენ ნებას შეუერთდნენ მას. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეროვნული სამსახური მხოლოდ მოხალისეებს შეეხება და ის 18-19 წლის ახალგაზრდებზე ფოკუსირდება. დიდი კრიზისის შემთხვევაში პარლამენტმა შეიძლება გაუწიოს ავტორიზება მათ გაწვევას, ვისი უნარებიც მობილიზაციის განმავლობაში იქნება იდენტიფიცირებული და მაშინ ეროვნული სამსახური სავალდებულო გახდება. მაგრამ ამ გამონაკლისის გარდა ეროვნული სამსახური განკუთვნილია მოხალისეებისთვის, რომლებიც შეირჩევიან ჩვენი შეიარაღებული ძალების საჭიროებების მიხედვით.